ეს არის სახლი, რომელშიც ილიამ თავისი ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვანი წლები გაატარა. აქ 1922-29 წლებში იყო მოსე თოიძის მიერ დაარსებული სამხატვრო სტუდია. ასეთი ულამაზესი კიბე გვაქვს ამ ეზოში. ამ კონკრეტულ სახლში ცხოვრობდა ივანე ჯავახიშვილი. Ивана Джавахишвилис кучазе титкмис ყველა შენობა უნიკალურია. Мати უმეტესი ნაწილი 19 საუკუნით თარიღდება. Ამავე პერიოდში წარმოიქმნა ჩუღურეთის რაიონში მდებარე ეს ქუჩაც და თავისი არსებობის მანძილზე სახელიც რამდენჯერმე შეიცვალა. Ჯერ ნიკოლოზის, შემდეგ მიხეილ კალინინის, ბოლოს კი ქუჩას ივანე ჯავახიშვილის სახელი დაერქვა, რადგან სწორედ ამ ქუჩაზე ცხოვრობდა ქართველი ისტორიკოსი, საზოგადო მოღვაწე და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თანადამფუძნებელი ივანე ჯავახიშვილი. Როგორც კი ჩამოვიდა 1917 წელს პეტერბურგიდან, აი 18 წლიდან ის უკვე ცხოვრობდა ამ სახლში, გარდაცვალებამდე. Ძალიან მნიშვნელოვანი სახლის წინ ვართ და როგორი მოკრძალებულია მისი სახლი. Сахли 1853 წელს აშენდა. Მოგვიანებით ის ახალგაზრდა ცოლ-ქმარმა, მარიამ და ალექსანდრე ჯამბაკურ-ორბელიანებმა შეიძინეს. მარიამის ინიციატივით დაარსდა საქართველოში პირველი ქალთა გიმნაზია და ის იყო კავკასიის სამუსიკო საზოგადოების პირველი თავმჯდომარეც. Ჯამბაკურ ორბელიანებისა და შემდეგ უკვე მიხეილ ჯავახიშვილის საცხოვრისის მოპირდაპირედ ჯავახიშვილის 55 ნომერში მდებარეობს კათოლიკური ეკლესია, რომლის მშენებლობაც 1870 წელს დაიწყო. Ჩვენს თბილისს რაც შეეხება, ოდითგანვე ეს იყო მრავალ რელიგიური მულტიკულტურული ქალაქი და აი ჯავახიშვილის ქუჩაზეც ერთ-ერთი ამის გამოხატულება ამ ფაქტის არის ეს კათოლიკური ეკლესია. არქიტექტორი არის ალბერტ ზალცმანი და აი სტილი, რომელიც ძალიან საინტერესოა და უხდება თბილისს, ადრეული ბაროკოს პერიოდის არქიტექტურაა და ერთ-ერთი საინტერესო ნაგებობა არის, როგორც არქიტექტურული, ისე კულტურული მნიშვნელობით ჩვენი ქალაქის და ამ ქუჩის ზოგადად. Куча საკმაოდ გრძელია, თუმცა მისი ძველი ფერგადასული და თავისებურად მომნუსხველი შენობები დროის შეგრძნებას გვიქრობს. Фасадებზე გვხვდება 19 საუკუნისთვის დამახასიათებელი ბარელიეფები, ზღურბს მიღმა კი მოხატული სადარბაზოები და შიდა ეზოები. Ასეთი სადარბაზოა, ფრაგმენტებია პრაქტიკულად, როგორც ამობენ, არის ფრანგი მხატვრის მიერ მოხატული, ქართველებიც ეხმარებოდნენ მათ შორის, თუმცა საინტერესოა ეზოში კიბე. Зогадат хоули кибеები თბილისის урბანული არქიტექტურის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. ეს კიბეზა ზოგადად სახლიც არის აშენებული 1904-1906 წლებში. Архитекторы არის გიორგი ქურდიანი და სახლი ეკუთვნოდა მწერლებთან ძალიან დაახლოებულ თერს, კერავს ლაზარიშვილს. Кучис мопирдапире мхарес Мосе Тойдзис сахалхо самхатро студиис шенобас хтебит. Студия Мосе Тойдзем даарса да тавадве хелмзванелобда. Араერთი ცნობილი მხატვარი სწავლობდა ამ სტუდიაში, აი მაგალითად უჩა ჯაფარიძე და სხვა უამრავი. Და როგორც ვიცით, აი Мосе Тойдзе მუშაობდა სახვითი ხელოვნების ყველა დარგში და ის ითვლება ახალი ქართული ფერწერის ფუძემდებლად. Самхатро студиис гвердит ჯავახიშვილის 7 ნომერში კი თავისი ცხოვრების მნიშვნელოვანი 13 წელი გაატარა ილია ჭავჭავაძემ. Ის ამ სახლში თავის მეუღლესთან და დასთან ერთად ცხოვრობდა. ამავე შენობაში ყოფილა განთავსებული გაზეთ ივერიის რედაქცია და სტამბა. ეს სახლი მასპინძლობდა ილიას ცნობილ ხუთშაბათობებსაც. Ყოველ ხუთშაბათს იკრიბებოდა საზოგადოების ყველაზე პროგრესულად მოაზროვნე ნაწილი, რომელთა ჩამონათვალი ძალიან ვრცელია. Მაგალითად, გერმანელი პუბლიცისტი, მთარგმნელი ილიას ძალიან დიდი მეგობარი არტურ ლაისტი. ასევე მარჯორი და ოლივერ უორდროპები. Ამ სახლის მნიშვნელოვანი ნაწილი რასაკვირველია უსასყიდლოდ ილიამ დაუთმო ექიმ მიხეილ გედევანიშვილს. Და აქ ტარდებოდა მაგალითად პირველადი დახმარების საჭიროების მქონე პაციენტების მიღება ხდებოდა და როგორც გაზეთ ივერიის ფურცლებიდან ვიგებთ, ტარდებოდა კიდევაც ოპერაცია. Холод ეს ერთი სახლიც კი საკმარისია იმისთვის, რომ წარმოვიდგინოთ რამდენი საინტერესო ადამიანი სტუმრობდა ჯავახიშვილის ქუჩას. Ამ შენობას კი სტუმრები არც ახლა აკლია, რადგან აქ ილიას ლიტერატურულ მემორიალური სახლ-მუზეუმი ფუნქციონირებს, სადაც ცნობილი ხუთშაბათობების ტრადიცია კვლავ გრძელდება.